მივესალმოთ, მოდი კიდევ ერთხელ ჩვენ მაყურებელს გეგი ისევ შემოგვერთდა და როგორც დაგპირდა მარტო არ მოსულა ჩვენთან. ეს ხან მოკლე განშორება გქონდა, სტუმარი ყავს ძალიან საინტერესო წარმატებული საქართველოსში ერთადერთი ადამიანი რომელსაც ლეგენდებს ყვებიან შეიძლება ფრირაიდში, ანუ ვინც არ იცის რას ნიშნავს ფრირაიდი, უთხრათ რომ არის გაუკვალავ თავში სრიალი და ივა ციკლაური არის სწორედ სპორტის ამ მიმდინარეობის როგორც მიგდა დაუკრეფავში გადადის. დაუკრეფავში რა გადადიან ხოლმე, აი ვინც არ იცის და გადადია ხოლმე იქ დაუკრეფავში, ზუსტად აი ამ დაუკრეფავში სრიალებს ხოლმე ჩვენი ივაც. ეს რა თქმა უნდა, ხუმრობით, საუკეთესო სპორტსმენი საქართველოში, რომელიც არის ასევე Red Bull-ის გუნდის წევრი, მოგესალმებით. გამარჯობა. იყოს შენ ფეხი ჩვენთან სტუდიაში. მადლობა, მადლობა. მოდი დავიწყოთ სულ თავიდან, უფრო ახლოსო გაგიცნოს ჩვენმა მაყურებელმა, საიდან დაიწყო შენი კარიერა და ბავშვობა გავიხსენოთ, ნუ თავისთავად ხელამურებთან სიყვარული ალბათ გაკავშირდება და სწორედ ამიტომაც დაიწყე, ხო? კი, 4 წელს ვიყავი რომ დავდექი საერთოდ. ძალიან შევთხოვით დავდექითან, იმიტომ რომ სახში ვიყავი მარტო და არაფერს არ ვაკეთებდი ხოლმე. ჩემმა ნათესავმა მომკიდა ხელი, წამიყვანა. მასწავლა სრიალი და მე მოხდი უკვე სპორტულ სკოლაში, სადაც კონკრეტულად უკვე სრიალს მასწავლიდნენ. მადლობა ნათესავს და მოკითხვა მე მგონი ხო, იმიტომ რომ შეცვალა შენი ცხოვრება ეგრე გამოვიდა. კი. და მე უკვე სპორტსკოლიდან წავიდა ისე რომ გავხდი ჩვეულებრივი, ანუ სხვა კატეგორიის სპორტსმენი, არა ფრირაიდერი, ანუ არა გავუკვალავ თოლში ვსრიალებდი, არამედ ტრასაზე ვსრიალებდი და გავუდიოდი ფრირაიდი. ხო, ესე რაღაცა ხო დიდია, ხო თავის უკვე 17 წელს რო ვიყავი, ჩავთვალე რომ რაღაცა ახალი მინდოდა და შესაბამისად მაშინ თან ნახე პირველი ვიდეოები, თუ როგორ ვსრიალებდნენ არა ქართველი ადამიანები გაუკვალავში და როგორ ხტუნაობდნენ, როგორ აკეთებდნენ სხვადასხვა ილეთ. ძალიან მომეწონა, მეგობართან ერთად უყურე პირველად ფილმს და ატოყოს ესე უცბად მეორე დღეს გადავწყვეტეთ, რომ ჩვენც ესე უნდა გავაკეთებინა და ნელ-ნელა ეს თამაში მერე გადაიზარდა იმაში, რომ რეალურად დავკავდი ამ სპორტით და ეს არის ერთადერთი რამე, რასაც ვაკეთებ და ვაკეთებ ისე პროფესია, ან ჩემი პროფესია. ძალიან კარგი, ისე ამბობენ, რომ ძალიან დიდი განსხვავება ამ გაუკვალავში სრიალი და სრიალსა და ჩოლებურ ტრასაზე სრიალს შორის. ნუ მე პირადად ეხა ჩემი სამყარო სრიალიდან გამომდინარე ვამბობ, რომ არძოს არ მსრიალია გაუკვალავში, ალბათ ისეც ვერ ვსრიალებ, რომ ვისეულა. მაინტერესებს, აი რა სხვაობა არის, უფრო მეტი ადრენალინიაო ამბობენ და უბრალოდ მე მაინტერესებს სიჩქარეს, სისწრაფეს ამცირებს, ხო? გაუკვალავში სრიალი თუ არა? მე ვერ იტყვი ესე, რომ გაუკვალავში სრიალი სიჩქარეს ამცირებს, უბრალოდ განსხვავება ტექნიკაში სრიალის და ასევე ეკიპირებაში, ან სუ სხვანაირი ეკიპირება გვაცვია ჩვენ და სუ სხვანაირი ეკიპირება. ხო არა, დასასმელზე არ არის, დასასმელი უფრო სტილის სამბავია. რაღაც ცოტა ისეთი ასე რომ თქვით. რატო არის ეკიპირება განსხვავებული? იმიტომ რომ საფრთხე უფრო დიდია და მეტად დაცული უნდა იყოს. არა, უბრალოდ კომფორტული რომ იყოს. ჩვენი ბათინკები არის ბევრად ხისტი და ბევრად მსუბუქი, ანუ ეს შეთავსება არის. მომური განიერი არის უფრო. ბევრად განიერია, იმიტომ რომ გაუკვალავ თოლში არის ძირება და ფაქტორებიც ალბათ უფრო რა თქმა უნდა, ბევრად დაცული ხარ ტრასაზე სრიალის დროს, ვიდრე გაუკვალავ სრიალის. ეს უკვე ცალკე თემა არის, რამდენად ზვავსაშიშია. და რამდენად რისკავე ხარ. ძირთადად ეს მარტო სრიალი არ არის, ეს არის ნახტომები. ეს არის ჩემი ვიდეო მესტიიდან. აი მესტიაზე უნდა მეკითხა ზუსტად, ხო, იმიტომ რომ მეც ვნახე რამდენიმე ადამიანი, არ ვიცი ეგისტრასა არის თუ არა, აი საბაგირო სადაც გადის, მაგ ადგილას ნუ ძალიან ბევრი ხე არა რაღაც საოცარი ადგილია და ვნახე ადამიანები, რომლებიც საოცარ მანევრებს აკეთებდნენ, ისე რომ კინაღა მიქედან აპლოდისმენტებით დავაჯილდოვე. ანუ ეს ტრასა თქვენთვის კარგია, ხო? აი ეს არის მესტიიდან კადრები კონკრეტულად. მაგრამ აქ მხოლოდ თონზე არა, აქ კოშკზეც კი ადის. კი, კი. კოშკი არის ერთ-ერთი კადრში. ლომაზე სენახავ. ნამდვილად, რა ვიცი, აი ეს ადგილი რაზეც მე რომელიც ვთქვი, ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი, იმიტომ რომ რელიეფურია ძალიან. პლუს ტყე არის და სვანეთში აღარ განსაკუთრებული. ბევრი ადამიანი არ იქნება, მე მგონი, მანდვინც დაიშვება და შეიძლება შენ დაგიკარიტაში, არ ვიცი, წარმოგიდგენ. სამრავლოდ იმობა ყოფილი. სუსამნი ხარ ალბათ, ვინც გაბედა. სვანები ძალიან კარგად სრიალებენ სხვათაშორის, მაგრამ შეუწყო ხელი თვითონ ჰაწვალის კურორტის აშენებამ, იქ ამ სპორტის განვითარებას და საერთო სათხილამურო სპორტის განვითარებას. იმიტომ რომ ნახე, უფრო ტრასაკეთდება, ხო, კიდე ძალიან დიდი. კი, ამატებენ ახალი კურორტი იხსნება თეთნულდის კალთებზე და პირველი ეტაპი გაიხსნება ამ წელს და საერთოდ ძალიან დიდი პროექტია და შემდეგი ეტაპები უკვე ნელ-ნელა გაიხსნება და ერთ-ერთი ყველაზე
საუკეთესო კურორტი იქნება ჩემი აზრით საქართველოს. კი, ამაზე ლაპარაკი მიდის და მე მგონი უკვე წელს მზად იქნება ყველაფერი იმისთვის, რომ გავერთოთ, ჩავიდეთ და ვისიამოვნოთ. მე მაინტერესებს ჩვენ უყურებთ ახლა კადრებს, საკმაოდ რთულია თავიდანვე შესულო მსგავსი ტრუკები და მანევრები, ხო? როგორ მოახერხე თავიდან, რა თქმა უნდა, დიდი შეფერხებებიც გექნებოდა სავარაუდოდ და ალბათ არაერთხელ წაქცეულ ხარ კიდეც და ტრაუმულიც არის და. კი, ტრაუმული დღემდე არის, იმიტომ რომ რეალურად ეს არის სპორტი, რომელიც ძალიან დინამიურად ვითარდება. რეალურად თუ არ მიყვები ამ ნაბიჯებს, ვერ დაეწევი უბრალოდ სხვა სპორტსმენებს, რომელიც არ არიან ქართველები, თქო. ჩემთვის მე კონკრეტულად ვაფარაგობ ჩემ თავზე მომცემ მომენტში. ძალიან სწრაფად და ძალიან უკვე ზედმეტ სიგიჟეებში გადადის და შენს თუ არ მიყევი ამ ყველაფერს ძალიან უკან დარჩები. რა შეიძლება დაწყებას თავიდან სულელურად პირდაპირ ხილამურებზე ვაკეთებით ხოლმე სალტებს და მე გავიგეთებით თორემ უნდა ივარჯიშო ჯერ ბატზე და შესაბამისად ვარჯიშობთ ახლა უკვე ტანვარჯიშზე დავდივართ და ხტუნავთ ბატუზზე და ყველა ილეთს წინასწარ ვსწავლოთ ბატუზზე. აკრობატიკის ინსტიტუტში ხო რემზად? კი, ლაგუნასთან არის ძალიან კარგი ადგილია და შესაბამისად მთელი მოთხილამურები ყოველ შემოდგომას ძალიან აქტიურად ვარჯიშობთ იქ. ანუ მნიშვნელოვანია ისეთი მანევრების განხორციელება ისე. იმიტომ რომ უაზრობა უბრალოდ რაღაცა ახალი ილეთი ცადო პირდაპირ. პირდაპირ ხო, ძალიან დიდი საფრთხეა. ანუ პოპულარული არის ფრირაიდი საქართველოში და რა არის საჭირო იმისათვის რომ დავეციოთ სხვა ქვეყნებს, განვითარდეთ და წავიდეთ და გაუსტროთ. თუნდაც. მინდა ვთქვა რომ ბოლო, ასე ვთქვა, 4 წლის განმავლობაში ძალიან პოპულარული გახდა თვითონ ფრირაიდი. ფრირაიდი არის თავისუფალი სრიალის ერთ-ერთი სახეობა, ანუ არის ფრისტაილი, არის ფრირაიდი. ფრისტაილი არის უკვე მომზადებულ ტრამპლინზე ხტუნაობა. ფრირაიდი არის გაუკვალავ თავში სრიალი, რომელიც ანუ ხტუნაობასაც მოიცავს. შესაბამისად, ეს ორი სპორტი ძალიან პოპულარული გახდა. არ ვიცი, ესე უცბად, მე მგონი არაფერი არ ყოფილა მოდური უდაოში. ამდენია ესეთი გადარეული ადამიანი. კი, არა, რაღაცა ყველა დონეს თავისი, ისე რა ქვია, სიამოვნება და ძალიან კაი. რა შეეხება პოპულარობას, მე ვიტყვი რომ ანუ კონკრეტულად ფრირაიდში ორი ადამიანი ვართ, ვინც პროფესიონალურად უდგება ამ თემას. ერთ-ერთმა ადამიანმა წელს დაიწყო უკვე ესე ახლოს ჩართვა ძალიან აქტიურად. დანარჩენი ადამიანები უბრალოდ ძალიან დაინტერესებულები არიან. მაგრამ ნუ არა პროფესიონალზე, რომელიც შემთხვევით ერთად გამოდის სოფლიო კვალიფიკაციის ლიგაზე და მინდა ვთქვა რომ მე პირადად ძალიან ვცდილობ რომ ეს სპორტი იყოს პოპულარული და ჩვენმა ანუ ჩემმა კლუბმა ჯორჯიან ფრისკიერს კლუბმა წელს მიიღო ოფიციალურად უფლება რომ ჩაატაროს სოფლიოს საკვალიფიკაციო ეტაპი საქართველოში. რაც სათხილამურო ისტორიაში მე მინდა ვთქვა რომ ამ დონის შეჯიბრი მე მგონი არ ჩატარებულა, იმიტომ რომ ჩვენ ვიქნებით პირდაპირ სიაში. და როდის იგეგმება ეს? სავარაუდოდ თებერვლისთვის, ახლა ზუსტი თარიღები შემოდგომაზე იქნება. ლოკაცია არის დაზუსტებული მესტია. გუგაური, გუგაური იქნება აუცილებლად და ეს იქნება ან ვარსკვლავების მიხედვით არის ეს შეჯიბრები, მაქსიმუმი არის 4 ვარსკვლავი, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ დავიწყოთ ჯერ 2 ვარსკვლავიანი შეჯიბრით. და ეს რა თქმა უნდა ჩამოვლენ ძალიან მაგარი რაიდერები და პლუს ყველა ქართველს შეიძლება გამოსვლა, რის საშუალებაც ძალიან ძნელია. აი კონკრეტულად ამ შეჯიბრებზე გამოვდივართ ორი ადამიანი მარტო საქართველოდან და მოცემულ მომენტში ძალიან ბევრი ქართველი გამოვა ესე შეჯიბრზე. იმ დასაწყისისთვის ძალიან კარგია ორი ვარსკვლავი კი არა საერთოდ და ესე დონის შეჯიბრი. ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ამ სპორტით. როგორ ფიქრობ საერთოდ რამ შეუწყო ხელი და რამ განაპირობა ეს? ერთი რომ რატო გახდა ესეთი მოდური? მოდური გეთახმები რომ მოდური გახდა. მაგრამ ამ ყველაფერს პლუს შეუწყო ხელი იმან რომ ბევრად ხელმისაწვდომი გახდა ეს სერვისი ადამიანებისთვის. ძალიან ბევრი გაქირავება, ძალიან ბევრი მაღაზია გაიხსნა, სადაც საკმაოდ ხელმისაწვდომ ფასებში შეიძლება იყიდო რაღაც კონკრეტულ. მე არ ვლაპარაკობ პროფესიონალ. თუმცა მე ვიცი რომ მაინც ზვირია და ზოგიერთი მათგანი მაგალითად ზაფხულში ყიდულობს ხოლმე. სერიოზულობას იმისთვის რომ მე არ ვლაპარაკობ პროფესიონალურ დონეს, იმიტომ რომ ეს საერთოდ სხვა კატეგორია არის. თუნდაც ეკიპირების, თუნდაც ხელამურის, თუნდაც ტასაცმელის. ამ შემთხვევაში მე ვლაპარაკობ იმას, რომ შენ შეაბათ კვირას იარო და ისიამოვნო, ნამდვილად არ შეწუხდე იმით, რომ რაღაცა ძალიან ცუდი ხელამური გაცვიან ძალ. თუნდაც ქირაობა ძალიან იაფიღის. შემიაზრეთ გახდა ხელმისაწვდომი.
და პლუს შენიერ სერვისებს გთავაზობენ ქართული კურორტები ასე თუ. ამ ვიდეოზე მაპატია შეგეწყვეტინე. ამ ვიდეოზე უნდა გკითხოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ესეთი კადრები მე მგონი არ გასულა ჩვენთან არასდროს ძალიან ლამაზითა. თან ესეთ ვიდეოებს სულ თქვა თუ უცხოელების ძალიან ბევრი დაშეარება ხოლმე ბევრი ნახვა, იმიტომ რომ მუდმივად უყურეთ არა მარტო თქვა თხილამური შემთხვევაში იგივე ველოსიპედით როცა რაღაც საოცრებებს აკეთებენ. კონკრეტულად ამ ვიდეოს შედეგები მაინტერესებს ესე ვთქვა, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი კადრებია თან გარდა იმისა რომ საოცრებებს აკეთებ და საინტერესოა რამდენად ბევრი ნახვა ქონდა, რამდენად პოპულარული რომ იყო და რამდენად დიდი გამოხმაურება მოყვა. არა მარტო საქართველოს. ხო, არა მარტო საქართველოს. კი, საკმაოდ პოპულარული იყო ეს 2012-ის ზამთარში არის გადაღებული. ამის შემდეგ კიდე ერთი პროექტი გავაკეთეთ Red Bull-თან ერთად, ვიდეო პროექტი. რა შეიძლება ან კონკრეტულ ამ ადგილს, იმიტომ აღვიჩიეთ, რომ ეს ადგილი არის ევროპაში ყველაზე მაღალი დასახლებული პუნქტი 2200 მეტრზე, უშგულში ადამიანები ცხოვრობენ 12 თვე. აქედან 6 თვე მათთან მისასვლელი გზა არ არსებობს. შესაბამისად, რაღაც ვეცადეთ, რომ შეგვექნა არა მხოლოდ სპორტული ვიდეო, არამედ რაღაც culture and sporty, რაღაცა კულტურული და კულტურა და სპორტი ერთად. შესაბამისად, რა ვიცი, მე მგონი კარგად გამოვიდა, იმიტომ რომ არქიტექტურა ჩვენთვის შეიძლება ცოტა ესეთია, შეჩეულია თვალი, მაგრამ უცხო თვალს შეხედე სახში მაგას არ არის თვალი შეჩეული. მხოლოდ მხოლოდ სპორტს არ ხედავს, აქ უცხოელი მაყურებელი, ვინც ამ ვიდეოს უყურებს, ხედავს იქ ტრადიციებს და ადგილს. ძალიან საინტერესო. მე მინდა მიღწევებზე კითხო, იმიტომ რომ არ არსებობს სპორტსმენი, რომელსაც რაღაც დონეზე მაინც არ აქვს მიღწევა. როგორც ვინც შენი მიღწევების ნორვეგიას, უკრაინას უკავშირდება და ამაზეც რომ მოგვი. კი, ის კვალიფიკაცია რაც თქვი, ნორვეგიაში 2012-ში გაზაფხულზე მოვიგე სოფლიოს კვალიფიკაციის ეტაპი და პირველი ქულები დავიწერე, მაშინ პირველი ქართული ქულები დაიწერე. ანუ ერთადერთი ქართველი ხარ, ხო? ვინც რეალურად და წელს შემომიერთა მეორე, რომელიც თქვი, მეორე ადამიანი, ვინც ასევე გამოდის მსგავს შეჯიბრებს. უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ ის ავსტრიაში ვარჯიშობს და ამას აქედან უწევს ავსტრიაში სავარჯიშო წესს. უბრალოდ ცხოვრობს გურამი, ავსტრიაში სწავლობს და წელს აქტიურად ჩაერთო ამ სპორტში, იმიტომ რომ მისთვის ძალიან მარტივია და შესაბამისად წინვალე მოთხილამურია, იმიტომ რომ საქართველოს ნაკრებში იყო უბრალოდ ფრისტაილში. ძალიან კარგად სრიალებს და მაგრამ მიხარია სხვათა შორის წელს რომ მარტო აღარ იქნება. თან კონკურენციის მომენტიც არის, როდესაც ორი ქართველია რა, რაღაც დონეზე არ არის. შეიძლება, შეიძლება, კი. წელს ძალიან გაგვიხარდა ორივეს, იმიტომ რომ ერთ შეჯიბრზე მივდიოდით ორივე და რაღაც პირველად ჩავიდოდით რაღაცა ესე ქართველები ერთად. ხო, და მეტი შანსია თან რო ქართულმა. კი, გუნდის სახით მე სამწუხაროდ რომ ჩაიშალა ეს შეჯიბრი, იმიტომ რომ თოლე არ იყო. რედბულის ფაქტორზე მინდა კიდე ყურადღება გავამახვილო, როგორც ვიცი ზოგადად. ზოგადად რედბული არის ის ვინც ძალიან აქტიურად არის ჩართული ჯანსაღი ცხოვრების, ასე ვთქვათ, პროპაგანდაში და რომელიც მუდმივად უჭერს მხარს მსგავსი ტიპის ღონისძიებებს. რამდენად ძნელია საერთოდ მოხვედრა Red Bull-ის გუნდში? Red Bull-ის გუნდში როგორ ხდება ეს ყველაფერი და კონკრეტულად Red Bull-ი რა ნაბიჯებს გამს? აფთიანებს. ალბათ თვითონ უნდა დაინტერესდნენ პირველ რიგში. რეალურად რა, რა თქმა უნდა, თვითონ ინტერესდებიან იმით, რომ რაღაც კონკრეტულ სპორტსმენს შეოწყონ ხელი მეტ გამითარებაში. რეალურად 2011-დან მოყოლებული ყველაფერი ის რაც კი გამიკეთებია ამ სპორტში, სადაც წავსულა, როგორც წავსულა, ეს ყველაფერი არის მათი დამსახურება და რეალურად მე ის რომ მე ვარ უკვე აი ესეთი შემდგარი სპორტსმენი არის მათი დამსახურება, რა თქმა უნდა, სხვა სპონსორებთან ერთად და სამწუხაროა საქართველოსში აი კერძო სპონსორების დახმარებით გიწევს მხოლოდ მიუხედავად იმისა რომ დეფიციტია, სხვა გზაც არ არის, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ კონკრეტულ სპორტში ვინდა თქვა რომ აი რა ვიცი სოფლი კვალიფიკაციის ეტაპს ვატარებთ და ანუ ერთი დაფინანსება და დაინტერესებაც არ არის სახელმწიფოს მხრიდან, ეს მინდოდა მეკითხა, ანუ სახელმწიფოს მხრიდან არის ინტერესი არ არის ამ კონკრეტული სპორტის მიმართ, იმიტომ რომ ეს არ არის ოლიმპიური სახეობა, მათი მიზეზი ეს არის, მაგრამ რეალურად ჩემი აზრით სპორტებში სადაც შეიძლება გქონდეს წარმატება, მნიშვნელობა არ აქვს, მე მგონი რომ ეს ოლიმპიური სახეობა არის თუ არა, იმიტომ რომ რეალურად არის პოტენცია, გვაქვს თები, გვაქვს თოვლი და შესაბამისად შეგვიძლია ის რეალურად 5 თვე წელიწადში საკუთარ ქვეყანაში. ესეთი რაღაცის არ გამოყენება, მე მგონი ცოდვაა. ეს ხალხო სვანეთში ძალიან აქტიურად ფართოვდება.
ხო, ძალიან ბევრი ადამიანი ინტერესდება და ეს კიდევ უფრო ბევრი საინტერესებას გამოიწვევს. და საუბრის მიწვევს, მამინდა რომ ერთ პროექტზეც ვთქვათ, გერგეთიც, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომელიც ყაზბეგში იმართება ხოლმე, ავტორი არის ივა და ამ პროექტის შესახებაც რო გითხრა, იდეა როდის გაჩნდა და რამდენად შედგა? იდეა გაჩნდა თუ არ ვცდები 2013 წელს ერთ-ერთ ჩვენ კრეატივ შეკრებაზე, Red Bull-ის შეკრებაზე. რაღაცა დავწერეთ ეს პატარა პროექტი უბრალოდ და იმდენად მოეწონა ყველას, რომ მე დავხვეწეთ და ბოლოს გამოვიდა ეს შესანიშნავი ბუკეტი, ასე რომ ვთქვათ. ჩემი საყვარელი პროექტია, ნამდვილად. და 4 სახეობა იყრის. 4 სახეობა იყრის თავს. ეს არის კაიაკი, ანუ white water კაიაკი, რომელიც არის ექსტრემალური დაშვება ნავით მთის დინარეზე. შემდეგ ყალის დისციპლინა არის კლდეზე ცოცვა, მეორე მოდის სამთო ველოსიპედი და ბოლოს მორბენალი უკვე ამთავრებს. და წელს რო დავანონსოთ რა იქნება? წელს იგივეა, იგივე პროგრამა, უფრო მეტი ჯგუფებით, ეს იქნება ისევ ივლისში? არა, ივლისში არა, სექტემბერი იქნება, 13 სექტემბერს უწევს წელს. სახელწოდებაც ძალიან საინტერესოა და ძალიან მომწონს. კი, ნამდვილად და სადაც ფეხით ძლივს დავდივარ, ზოგიერთი იქ ველოსიპედით ამეტაშება. ესე იგი, ერთხელ მაინც თუ დადექით ხილამურზე, მას ვეღარასდროს ვეღარ შეეშვებიო. ერთხელ მაინც თუ დადექით ხილამურზე, მე შეიძლება იმ 4 სახეობაშიც მიიღო. ხო და ამ ყველაფრის ეგრეს ნუიტყვი, იმიტომ რომ ერთხელ მაინც თუ დადექით და დაუკრეფავში გადახვედი როგორც ჩემს, ამ შეიძლება მეორე დაღარდა. არა, ნუ ყოველ შემთხვევაში მე პირადად ნამდვილად უნდა ვცადო, აგერ უკვე რამდენი ხანია ჩემი მეგობრები მექაჩებიან, მაგრამ ჯერჯერობით ატარებენ. აი თავიდან სიამოვნებას ვერ მიიღებ, იმიტომ რომ სწავლა მოგიწევს ალბათ ეს არის, მაგრამ თუმცა როგორც ჩვენი მეგობარი ამბობს, პირველივე ჯერზე შეიძლება ძალიან მარტივად გამოგებიდეს თუ მოიწევს. და მთელი ხიბლი ამ სპორტის და მთელი სილამაზე და ასეთ განსაკუთრებულობა არის ის, რომ მნიშვნელობა არ აქვს, როგორც რეალებ ნებისმიერ დონეზე იღებ შენ საკმარის სიამოვნებას, შეიძლება ის როგორც მე რამდენ სიამოვნებასაც მე ვიღებ, ძალიან უბრალოდ მოსრეალე, ანუ საერთო ტრასაზე ორი კვირის დაწყებული სრეალის ადამიანმა მიიღოს იგივე რაოდენობის სიამოვნება. შესაბამისად, აი ეს აქვს და ჩათრევა იცის ძალიან ცუდად. ნამდვილად, ყველა ვიცის ვინც სრეალებს იმ ადრენალინი და ექსტრემი სადაც არის, ბუნებრივი ყოველთვის მიგიწევს გული და კიდე რომ მუდმივად გამოსადო ეს საკუთარ თავზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. წარმატებას გისურვებთ იმ კონკურსში, შეჯიბრში, რომლის ჩატარებასაც აპირებთ. კიდე განსაკუთრებულ წარმატებას, იმიტომ რომ ყველას ინტერესია, მე მგონი, რომ კარგი გამოვიდეს.